Национальная мудроба Муамзада резолюции из проекта Румельсат Сарватген Чуэн Дгэс парламентчи да Оршаба Цикнеба Биурозе Канхилули Рата Кидевертхел Баснобу Цазугадуэ Базда Мивигот Састрапо Зомеби Имасанда Кавчиребит Ту Ра Мохта Сахатулу Ставрубаса да Газпром Шорис Ратом дадо, кое-кто интересуется твоим сатинам, дего хелчекуле басагат улос мтауробам, да, ратом арис, эс документи дгэмде гасайд булэ були. Чуэн дгэс а дгэмде арвичит, эс хелчекуле ба, арсебобс ту арсебобс. Тауробис ганцхадебит, мохта шетахве ба, маграм чуэн арвичит хелчекуле бас, моэцэра хел туара. Йоко туарам жэлоба, амис таубазэм таурубаши. Ану статусит ки арвичит, ам молабаракебис ту райт абзия. Чуэн даухоневлив, мовитховт, ам процессы шечеребас. Эс арис, кэкнис эронули интересы бисаци наамдего кмедеба, та фактобриват, сахартвелос хелисуфлебам, моахтина капитулация русатис тинаше. Ис им шемтхэвашиац ки, роэсат чуэн гуак серьезули беркетеби, саац гуак упиратесоба. Роэсат спивдиват асе датмобазе, Царь-могидгения ту ра мохтеба упро дзиме мола баракебис шемтхэваши. Эс арис сахартвелос ставробис капитулантури кмедеба. Политикурат эс хелшекулеба арис дама заралевели кэкнис эронули интересебисадми, экономикурат арис эс цамгебиани. Чуэн цэлитачи каргавт даахлобит 20 миллион долларс. Фактобриват им ганцхадебебидан рац чуэн гвесмис, да тарифи гасайдумлебулия чуэн вицит, да рогор самбобен саукетесо европули тарифит, да европаши сулцва системит хтеба тарифебис формиреба, да сулцва реалоба, виде чуэнта, чуэн эксклюзивури милис плобели вар, зиме бунебру пиробебши гадис, дидия саэксплуатация харджеби да асы шемдек, таробис ам ганцхадебидан чанс, ром фактобриват чуэн импулит, расац Газпроми сакартвелос мисцемс, вер вигидит имис нахевар газсац ки, расац чуэн аян болот 15 წლის განმავლობაში ვიტოვებდით. Упро метиц. Им харчебис гатвалицинебит. Рац сакартвелос мхаре ეწევა საექსპლუატაციო მომსახურების სახით ამ მილისა და საკმაოდ დიდია ეს ხარჯები, ფაქტობრივად გამოდის, რომ ჩვენ მუშაობთ რუსეთისა და სომხეთისათვის. რეალური ეკონომიკური ეფექტი იქნება მხოლოდ სიმბოლური. Არ არსებობს არავითარი საბართველოს საფუძველი ხელშეკრულების ძირითადი პუნქტების გასაჯაროებისა. ჩვენ ვიცოდით, ხომ, წინა ხელშეკრულებაში, რომ ვიტოვებდით ტრანსპორტირებული გაზის 10%-ს, თუმცა ხელშეკრულების დეტალები იყო კონფიდენციალური. ჩვენ ასევე ვიცით, რომ ბაქო-თბილისი ერზერუმის მილსადენით, რომლის ხელშეკრულება ასევე არის კონფიდენციალური და საიდუმლო, ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ ვიტოვებთ ტრანსპორტირებული გაზის 5%-ს. Ано, товари შემადგენელი ნაწილი არ არის საიდუმლო არც ერთ ქვეყანაში. Ратом гвималавен транспортиრების ტარიფს. Гвималавен, იმიტომ, რომ ეს არის წამგებიანი და გვაქ დიდი ეჭვი, რომ ეს არის ან პოლიტიკური კაპიტულაციის, ან არაკომპეტენტურობის, ან ვიღაცების პირადი დაინტერესების, ანუ კორუფციის, ასე ვთქვათ, შედეგი. Სხვა ჩვენ არ შეგვიძლია ვიფიქროთ. იმიტომ, რომ ეს არის აშკარა დათმობა ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებისა. Ჩვენ მოვითხოვთ აი ამ რეზოლუციის საფუძველზე, რომ დადგეს მთელი მთავრობის პასუხისმგებლობის საკითხი. სასწრაფოდ შეჩერდეს მოლაპარაკების პროცესი და თუ კი ეს არის ხელმოწერილი, მოხდეს მისი დენონსაცია და დაიწყოს საქართველოს ხელისუფლებამ ამ ხელშეკრულების გაუქმებაზე მუშაობა. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გაზის ტრანსპორტირების შედეგად არც ერთი მსგავსი პუნქტები საზოგადოებისათვის არ არის პაროლი. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ბაქო-თბილისი ერზერუმის მილსადენისას 5%-ს ვიხდით, შეიძლება ვიღაცას მოუვიდეს თავში აზრად. აი ხედავთ, თურმე ისინი 5%-ს იხდიან და რუსები ორჯერ მეც. Ну раз უკაცრავად, როდესაც ისინი ტრანსპორტირებული გაზის 5%-ს გიტოვებენ, გარდა ამისა არსებობს სპეციალური ფასით, ფაქტობრივად სიმბოლურად 56 დოლარად 1000 კუბური მეტრი გაზის შეძენის ხელშეკრულება, შემდეგ გვაქვს ასევე დამატებითი გაზის ხელშეკრულება, ეფა შეძენის ხელშეკრულება და პლუს ამისა მილის ექსპლუატაციას ეწევა საერთაშორისო კონსორციუმი. მილზე ამ გამავალ, ასე ვთქვათ, მილსადენზე ჩვენ არც ერთ ცენტს არ ხარჯავთ. აბსოლუტურად განსხვავებულია სხვა რუსეთთან მიმართებაში. ამიტომაც სულაც არ არის ეს ტარიფი მაღალი.
მეორე რაღაც მოყავთ საერთაშორისო ასე ვთქვათ ნორმები და ქარტიები. ენერგეტიკულ ქარტიასთან რუსეთი არ არის მიერთებული, არც ერთი საერთაშორისო ხელშეკრულება არ გვავალდებულებს რუსეთთან ჩვენ ამ ფორმის ხელშეკრულების გაფორმებას. ეს არის ტყუილი თითქოს და რაღაც საერთაშორისო ვალდებულებები ჰქონდეს. ასევე ტყუილია ეს განცხადება, რომ ნატოს თანაზღაურება ეს არის გამონაკლისი და არ ხდება. ისევ გითხარით, რომ ბაქო-თბილისი ერზერუმში ჩვენ ნატოს ვიღებთ 5% და გარდა ამისა მაგალითად აზერბაიჯანი აწვის თავის ძირითადი ტერიტორიიდან დაშორებულ ნახჭევანს გაზ ირანის გავლით და ირანი იტოვებს ტრანსპორტირებული გაზის 15%. გაცილებით მეტს ვიდრე ვიტოვებდით ჩვენ. რომ შევაჯამოთ, შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს თავრობამ უღალატა ხალხს, უღალატა ქვეყნის ინტერესებს და ამისათვის უნდა აგოს პასუხი. ამისათვის თავრობას თუ არ მოახდინა დენონსაცია ან ხელშეკრულების, ან თუ ხელშეკრულებაზე ჯერ კიდევ არსებობს შანსი, რომ არ მოაწეროს, მოწერის შემთხვევაში მოუწევს თავრობას გადადგომა და ამ რეზოლუციით ჩვენ მაქსიმალურად მივახწევთ იმას, რომ როგორც საქართველოსში, ასევე უცხოეთშიც საერთაშორისო თანამეგობრობამ გაიგოს საქართველოს ანტისახელმწიფოებრივი ქმედების შესახებ.